ვიტოლდ გომბროვიჩის პორნოგრაფია. ყველაზე მთავარი თუ არა ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავია. პოლონეთი როგორც ბედისწერა, ხასიათიანი კაცი იყო. ყოველთვის შავსიაში იყო გომბროვიჩი. აი იქ ჩანს როგორი დიდი მწერალია. ყველაფერს დასცინის. ეს ციგნი არ არის ნამდვილ პორნოგრაფიაზე, მაგრამ პორნოგრაფია რა არის, ეს კიდევ საკითხავია. მოგესალმებით ისევ ჩვენი პლატფორმე მისმინედან, ჩვენი საყვარელი გადაცემდა, იმედია უკვე თქვენი საყვარელი გადაცემდათ ერთი წიგნი და დღეს ჩვენი ერთი წიგნი არის ვიტოლდ გომბროვიჩის პორნოგრაფია. მინდა ვთქვა, რომ არ ინერვიულონ, ეს წიგნი არ არის ნამდვილ პორნოგრაფიაზე, მაგრამ პორნოგრაფია რა არის, ეს კიდევ საკითხავია. სანამ გადავალთ უშუალოდ წიგნზე, ცოტა ამ კაცებს ვილაპარაკოთ, რომელსაც ძალიან საინტერესო იღბალი აქვს, ხო? აუცილებლად. ის 1939 წელს ომის დაწყებამდე 2 კვირით ადრე გემით ხრობრი წავიდა კრუიზში არგენტინაში და მიხვდა რომ აღარ უნდა ჩამოსულიყო. დარჩა არგენტინაში, წლების მანძილზე იყო იქ ემიგრანტი, მაგრამ არ შეუწყვეტია იქაც პოლონელობა და მწერლობა და წერდა პოლონურ ენაზე. თუმცა წარმატება სიცოცხლის პირველ ფაზაში დიდად არ ქონია და მომეჩვენა მე და ალბათ რადგან ერთად მივედით ამ დასკვნამდე რომ ეს წიგნი უნდა წარგვედგინა, ძალიან საინტერესო გახდა ამ ბოლო დროს ემიგრანტი მწერლების ბედი, ხო? გადახვეწილი პოლიტიკური და გეოპოლიტიკური კატაკლიზმების გამო წასული ადამიანების სამწერლო და ადამიანური ბედის იდენტობის ძიების თემა. და შეიძლება ითქვას, რომ წასულმა გომბროვიჩმა, რომელმაც არგენტინაში გაატარა წლები და კლერკად მუშაობდა იქ, არანაირი მისი ნიჭის დაფასება იქ არ მომხდარა, რა თქმა უნდა, და შემდეგ უკვე საფრანგეთში დაბრუნებულმა, მაინც შეძლო და პოლონური ლიტერატურის ნამდვილი ყველაზე მთავარი თუ არა ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავია, ხო? კი. და თან რა საინტერესო წასვლა არა, მისი შენეთქმის არ იყოს, როდესაც ამ კრუიზში წავიდა არგენტინაში, სულ რაღაც 2 კვირაში დაიწყო მეორე მსოფლიო ომი. გერმანია ერთი მხრივ და მეორე მხრივ საბჭოთა კავშირი პოლონეთს დაესხა თავს 1 სექტემბერს და გომბროვიჩი უკვე იყო არგენტინაში. და ესეც რაღაცნაირი გარკვეული რეფრენად იქცა მისი ემიგრაციისთვის და ომის შემდგომი აზროვნებისათვის, ლიტერატურული ტექსტებისათვის, ანუ ერთი მხრივ გეოგრაფიული დისტანცია თავისი განადგურებული და გახლეჩილი სამშობლოსგან და მეორე მხრივ მუდმივად ჩართულობა პოლონეთის ბედში, პოლონეთი როგორც ბედისწერა გომბროვიჩისათვის, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ემიგრანტი მწერლისათვის არის ესეთი დამახასიათებელი ნარატივი, მაგრამ იმ უცნაური განსხვავებით, რომ მას არ აქვს სენტიმენტი. მას არ აქვს სენტიმენტალიზმი პოლონეთის მიმართ და არ აქვს პოლონური იდეალები. აბსოლუტურად პირიქით, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, თუ როგორი თავგამოდებულია პოლონური ასე ვთქვათ ნაციონალური იდეების კრიტიკის დროს და დეკონსტრუქციის და თავდასხმით არის ასე ვთქვათ დაკავებული იმ ფეტიშებზე, რომელიც შექმნა პოლონურმა ასე ვთქვათ იდენტობამ, ტრადიციულმა კლასიკურმა ამით განსხვავდება სხვა ემიგრანტი მწერლებისგან, რომლებიც ბუნებრივია არიან ნოსტალგიით დაღდასმულები. ნოსტალგიით, პოლონეთის დიდებით, რა თქმა უნდა, საკუთარი პოლონეთიდან ახლა ოდესღაც იმხელა იყო, სანამ სამად გაიხლიჩებოდა და ეს რეჩპოსპოლიტას სენტიმენტი და ასე შემდეგ, რაც ჰქონდათ, გომბროვიჩისთვის აი ეს იყო გროტესკული. ზოგადად ყველაფერი დღეს ჩვენი საყვარელი თემაა, ხო, გროტესკი, თლიანად თავიდან ბოლომდე პორნოგრაფიაც ვერდიდურკეც და ყველა კოსმოსიც არის ატლანტიკით, მისი დღიურებიც და ეს დღიურებზე უნდა ვთქვათ, რომ გარკვეულწილად ჩემი აზრით ის, რომ ეჟი გედროვიცმა, რომელიც იყო წლების მანძილზე ძალიან დიდი ხანი
პოლონური კულტურას, ჟურნალ კულტურას რედაქტორი შესთავაზა დღიურების დაწერას, სადაც ჩვენ ყველაზე მეც ვიგებთ გომბროვიჩზე და რა თქმა უნდა ეს დაეხმარა გომბროვიჩის უკეთ გაგებას, რადგან თავადაც აქვს თავის წიგნებზე მოსაზრებები გამოთქმული, ეს არის დღიურები, სადაც მაინდა-მაინც ახლა ძალიან პირადი არ არის ეს არ იწერებოდა სხვა მწერლებისგან განსხვავებით, მან იცოდა რომ ეს უნდა გამოქვეყნებული იყო ჟურნალში და ამიტომ შესაბამით, თუმცა იქ არ ერიდება, თავდასხმებს სხვა მწერლებზე, პოლონურ ნაციონალურ და სენტიმენტალურ ტრადიციებზე და ყოფაზე, როგორ უწუნებს პროვინციალიზმს და ლოკალურობას პოლონურ ლიტერატურას, ის ვითაც პოლონელები ამაყობენ მისთვის როგორი უმნიშვნელოა და თulis რომ არეალი უნდა გაფართოვდეს ერთი წამი წარმოვიდგინე ვინმე ასეთი ქართველი რომ არსებობდეს, რომელიც სადღაც ახლა იჯდება ბუენოს-აირესში და ჩვენ დაგვცინებს, ხო, რომ ამას ისე არაკეთებთ, იმას ისე არაკეთებთ. ალბათ იყო გამაღიზიანებელი გომბროვიჩი 50-იანი 60-იანი წლების და შემდგომი პოლონეთისთვის და ამაში გასაკვირი არაფერია, ქვეყანა რომელიც ჯერ ომშია და მერე მოხვდება საბჭოეთის სოციალისტურ ბლოკში, ხო, იქ ახლა შავსიაში იყო ყოველთვის გომბროვიჩი, ხო, და სხვათა შორის ესეთი პირობა ჰქონდა, რომ თავის ნაწარმოებს არ გადაათარგმნებდა პოლონურად, ესე თავის ნაწარმოებს არ გამოაცემინებდა, გადაათარგმნებდა, კი, გამოაცემინებდა, თუ არ დავბეჭდავდნენ დღიურებს ბოლომდე და ყველაფერს, ხო? ესეთი ხასიათიანი კაცი იყო, საკმაოდ და სულ მახსენდებოდა მისი კითხვით დროს ეს ჰაიზინგას ჰომო ლუდენსა. მისთვის მთელი ცხოვრება და მთელი შემოქმედება ცხოვრებასთან დამოკიდებულება არის თამაში და ამიტომ ეს ტექსტიც, რომელზეც დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ, იყო ვერ გაგებული. ასე ხდება ხოლმე, ეს საკუთარ ტყავზეც გამოგიცდი ალბათ, როდესაც ადამიანები ან ჯიუტად შეგნებულად, ან უნებლიეთ ვერ იგებენ ირონიას, სარკაზმს და მით უმეტეს ასეთ გროტესკს. და ახსნა სხვა შორის დღიურებში პორნოგრაფიაზე თავად უწერია გომბროვიჩს ასეთი, რომ ადამიანი ჩვენ ესე ვიცით და ყველგან ჩანს, რომ ადამიანი ისწრაფვის ღმერთისკენ, სრულყოფილებისკენ, სილამაზისკენ და აბსოლუტისკენ. მე კი მინდა დავამტკიცო, რომ ადამიანი მათ შორის ისწრაფვის, დაუმთავრებლობისკენ, რაღაცა შაუბნელი და მახინჯი არსისკენ, ახალგაზრდობისკენ, რომელსაც არაფერი არ ესმის და ამით არის მიზიდველი. ანუ ის რომ არასრულყოფილება შეიძლება იყოს ძალიან მიმზიდველი, აი ამ კუთხიდან დანახული სამყარო უკვე განიშნებს იმას, რომ პორნოგრაფია უნდა წაიკითხო როგორც გროტესკი და არა ვთქვათ როგორც დეტექტივი ან რაღაცა მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილ ამბავს გავს, როცა კითხულობ და ის ადგილიც არსებობს, სადაც ეს ხდება და მეორე მსოფლიო ომიც არსებობდა და ისტორიული ფონიც იყო პოლონეთის ოკუპირებული პოლონეთი და გერმანელების თან წინააღმდეგობის მოძრაობა, ხო? ასევე გომბროვიჩის გასაგებად უნდა ვიცოდეთ, რომ ის თავის ამ შლახტურ წარმომავლობასაც ძალიან დასცინის, ოღონდ არა ისე, რომ კარგით როგორ გეკადრებათ რა ის არისტოკრატია, ასე კი არა, პირიქით რაღაცნაირად სასაცილოდ ხას უზვავს, რომ აი შლახტების, ეს არის შლახტები ან ლიტველი დიდგვაროვნები, რომლებსაც ჰქონდათ გარკვეული თავისი ადათ-წესები და მეტი პრივილეგია და უფლება, აი ამ რეჩპოსპოლიტას დროს და მათი შთამომავლებიც ძალიან დიდი ხანი თავს თვლიდნენ განსაკუთრებული გემოვნების წესებისა და წარმომავლობის ადამიანებად და თავადაც ძალიან ისე ირონიულად, ჩემი აზრით ირონიულად თავის წარმომავლობის შლახტას ჩამოვართმევდი ხელს, აბა ვიღაც ბოგანოს ხომ არა და აი შეიძლება ითქვას, რომ ეს არის აუტანელი ადამიანი, საშუალო სტატისტიკური ადამიანის თვალით რო შეხედო, რომელიც ყველაფერს დასცინის და მისთვის ყველაფერი არის რაღაცა ტიპის აზარტული თამაში და გამოწვევა და წიგნიც არის სწორედ ამაზე და ეს თამაში ხა ჩვენ კი ვამბობთ ასე როგორც რაღაც ჰომოლუდესას კონტექსში, მაგრამ ამასთანავე ძალიან კარგად ვიცით და უკვე საკუთარ ტყავზეც, როგორ შეიძლება პერვერტების თამაშები გადაიზარდოს ადამიანზე ძალადობაში და ფსიქოლოგიურ ზეწოლაში და როგორ იბადება ბოროტება თამაშისგან, ხო? კი, და манипуляციისაგან, იმიტომ რომ პრინციპში მთელი ეს რომანი манипуляციაც ეგარი თამაში რაღაც ტიპის ხო არა? ფრედერიკი უცნაური პერსონაჟი,
აქ ორი პერსონაჟია, ხო, ვიტოლდი, ანუ თვითონ მთხრობელი და შესაძლოა თვითონ გომბროვიჩი და ფრედერიკი, რომელიც არის უნიკალური მისი მეწყვილე ვიტოლდის, იმავდროულად არის ძალიან ნიჭიერი მანიპულატორი და შემზარავი და იმის მიუხედავად რომ როგორც შენახსენე რომ გომბროვიჩი ყველაფერს დასცინის მათ შორის დასცინის ინტერპრეტაციის ვერსიებსაც რომელიც მოხვა მის რომანს და მათ შორის ერთ-ერთი ვერსია ფრედერიკის ასე ვთქვათ პერსონაჟის ირგვლივ არის ის რომ თითქოს და სატანაა ის ანუ მაცდუნებელია ხო და არა ის ამბობს რა სისულელეა ეს უბრალოდ ადამიანია რომელიც ცდილობს რომ ითამაშოს სხვების ცხოვრებით სიტუაციით თან ჩართული ამ სიტუაციაში და თან ამ სიტუაციის მიღმა. ეს ხო, ნუ ეს ზედაპირული პარალელი გინდა არ გინდა გევლება მეფისტოფელის. ხო, რომ ჩასძახის და ვიღაც ბედი რო უნდა გადაწყვიტოს ეს, მაგრამ გთხოვს რომ ამ პარალელის განშორს წავიდეთ კიდევ უფრო ღრმად. ხო, თან შორს წავიდეთ და თან მიგვანიშნებს რომ სინამდვილეში იქნებ რაღაცნაირ ამბავს ვკითხულობთ შესაქმის ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ იქნებ ედემის ბაღია, იქნებ ცდუნების ამბავი ცოდვის ამბავია, იმიტომ რომ აი ამ სიტყვის გენეზისიც სათაურის პორნოგრაფია და სოჭოის სხვა ვერსიებიც იყო და სოჭოის გომბროვიჩი თავის დღიურში წერს რომ მაშინ როდესაც ეს სათაური დავარქვი ამ წიგნს ასეთი ტრივიალიზაცია ანუ მას კულტურის ნაწილი არ იყო პორნოგრაფია და ამიტომ ასეთი მძიმე და მაშოკირებელი ნიშნულობა რომელიც კონკრეტულად პორნო ინდუსტრიის ასე ვთქვათ თავგადასავალს გამოხატავს ჯერ ამ სიტყვას ასეთი ისტორია არ ქონდა ამიტომ ბევრად უფრო კამერულად გამოიყურებოდა ეს სიტყვა ვიდრე შეიძლება აქაც ირონიზირებს პორნოგრაფიაც არის იქ როდესაც აი ეს ადამიანები აკვირდებიან ახალგაზრდებს შენ ეს თქვი და უმთავრესი გასაღები ალბათ ამ წიგნის საკითხვის არის ეს საოცარი ეროტიზმი ეროტიკულობა ორი სიუჟეტის მოყოლა ძალიან რთულია იმიტომ რომ თვითონ ამ სიუჟეტის აგების დროს გომბროვიჩი სიუჟეტისგანაც დისტანცირდება ხოლმე მაგრამ სიუჟეტი ასეთი არიან სადღაც პოლონურ სოფელში ვიწყებუსაც არაფერი არ ხდება მიუხედავად ომისა ხო და ეროტიზმი როსაც ეროტიზმს რომ ვერ კლავს ომიც კი ესე იგი როგორი ფონური მოქმედება არის საოცარი. ნუ გერმანელების შემოსვლა, წინააღმდეგობის მოძრაობა, შემინი, არმია კრაიოვა, ნუ სოფლიოს ბედი წყდება და ამ დროს ორი ზრდასრული ინტელექტუალი მამაკაცი დაკავებულია ხანდაზმულობის პირას მდგომი. ხანდაზმულობის ხო, ეს მნიშვნელოვანი ახალგაზრდები არ არიან. ნუ მაშინ ხო იცი კიდე სხვანაირი იყო ხანდაზმულობა 50 უკვე ხანდაზმულობას ითვლებოდა. სხვათა შორის გომბროვიჩი იყო ზუსტად 50 წლის, როდესაც ეს წიგნი ხო, ამიტომ ის თავს მიიჩნევს ხანდაზმულად და ნუ დოსტოევსკი რო ამბობს 55 წლის მოხუცი კალი. ხო რუსულად არ უხარ. ნუ ასე იყო მაშინ და ეხლა უკვე ხო, აი ეს ორი კაცი, ეს სამბაბი მოუყვეთ მოდი რამდენად გამოგვივა. ეს ორი კაცი გადაწყვეტს რომ ახალგაზრდების ბედი გადაწყვეს არა ისე როგორც მათი ოჯახები ან უფალში ცაში გადაწყვება, არამედ თვითონ შექმნან დამუხტონ ახალგაზრდები და შექმნან ეროტიზმი მათ შორის, რომელიც წესით უნდა არსებობდეს, ხო? და თუ არ არსებობს, გააჩენენ. და გომბროვიჩის საყვარელი სცენა ამ წიგნში არის ზუსტად ის, სადაც ფრედერიკი, ათეისტი, ეკლესიაში იწყებს აი ღმერთის და ღვთისმსახურების ჩანაცვლებას ორი არასრულწლოვანის გამობოდიალებით და მათი გაიდეალებით. ანუ სრული ცვლილება ხო, მოკლავს. აი ზუსტად და ცდილობს რომ აი ამ მესის კვლელობით დაბადოს ახალი ღმერთებისაგანი და რაც თქვით, ისწრაფოდეს არა სრულყოფისა და ღვთიურისკენ, არამედ ნაკლი ეროტიზმი, ველურობა, ის რაც შეიძლება ითქვას რომ აბსოლუტურ ზისხს იწვევს
ჩვენში თუ სხვა მწერალს ვკითხულობთ, ხო, როცა ეს რაღაცა გაველურებული ცხოველობა და აი ეს ახალგაზრდობის სუნი შეიძლება კიდევაც გვაღიზიანებდეს, ხო? სიბრძნე და სიბრძნის კულტია და რა პერიოდია კიდევ ხო გვახსოვს ახლა მეორე მსოფლიო ომის დროს და კათოლიკურ პოლონეთში კიდე ამის გაკეთება როგორი იყო. და მეორე სცენა, როდესაც მკვლელობას გეგმავენ და მკვლელობის გაადვილებისთვის ისევ მოიფიქრებენ, რომ აი ამ წინააღმდეგობის მოძრაობის ამ შემინის ასე არის ქართულად ნათქვამი, ყველა ენაზე პოლონურად არ ვიცი როგორ ჟღერს ზუსტად ეს გვარი, მაგრამ სემიანი არის. ხო, ფინურად, რუსულად, ინგლისურად სხვადასხვანაირად არის და სხვა შორის გომბროვიჩის ეს თუ რამე სევდა შეიძლება ახლდეს ამ ტექსტს, რომ პოლონურად თურმე ისე თამაშობს ენით, რომ ამას თარგმანში უბრალოდ შეუძლებელია, რომ როგორი თარგმანიც არ უნდა იყოს, აი ეს თუ ენობრივი ქსოვილია მთავარი ეს არ დაკარგო თუ არ არის თქვა მონათესავე ენა რამე. ალბათ რუსული თარგმანი ამ ხრივ უფრო მოქნილი იქნებოდა, იმიტომ რომ ახლო მდგომი ენაა. და აი ამ შემინის მკვლელობის დაგეგმვის დროს როგორ გადაწყვეტენ, რომ არასრულწლოვანებმა ჩაიდინონ. მათთვის უფრო ადვილია. ეს არასრულწლოვანიც როგორ ადვილად თანხმდება, როგორ მათთვის გაცილებით უბრალოა ყველაფერი, რაც დასრული ადამიანისთვის შეიძლება წარმოადგენდეს რაღაც მორალურ ბარიერს, ხო? იქ სცენარო მე ვერ ვიზამ, ვერც მე ვიზამ, ვერ მოკლავ წინააღმდეგობის მოძრაობის წევრს. ახლა ამ წინააღმდეგობის მოძრაობის წევრს რატომ კლავენ? იმიტომ რომ შეეშინდა. თავის ბრძოლაში ეჭვი შეიტანა. შესაძლოა უღალატოს. და ამიტომ დასკვნა, რომ თუ კი ადამიანს ბრძოლით დაიღალა, ან ბრძოლის შეეშინდა, ან გადაწყვიტა, რომ უნდა გაეცალოს, უკვე პოტენციური მოღალატეა. და სადგან შევიდა აი ამ დაპირისპირებაში, ბოლომდე სიცოცხლის უკანასკნელ წვეთამდე უნდა მიყვეს, ხო? და რადგან ასე არ ხდება, გადაწყვეტენ, რომ მოკლან, მაგრამ ამის გამკეთებელიც არ გამოჩნდა, ამიტომ გადაწყვეტეს, რომ ბავშვებს დაავალ. და თუ გახსოვს ესეთი სცენა, ეხლა ჩვენ წიგნს ვყვებით, მაგრამ ჩვენ წარმოდგენილ ლიტერატურაში მთავარი არ არის სიუჟეტი, ხო? აი ჭიაყელის გაჭლეტვის სცენა ბაღში, როდესაც ორივე როგორ ხდება გომბროვიჩის ტრაგიზმი, ჭიაყელის ფრედერიკის თვალით და ვიტოლდის თვალით დანახული ორი ახალგაზრდა რამ დააკავშირა. ეს არის ძალიან საინტერესო, ეს არის ჭიაყელას მკვლელობა. ისინი თუ ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან ფეხს დაადგამენ ჭიაყელას, მაშინ ისინი უკვე ხდებიან მკვლელობის თანამონაწილეები და მათ შორის დაიბადება ეროტიზმი. ეს არის მათი გეგმა, რომ ამ ახალგაზრდებს ერთმანეთი, რომლებიც ბავშვობიდან იცნობენ ერთმანეთს და ჰენია მიყვება აბსოლუტურად სხვა კაცს ვაცლავს, გადაწყევენ, რომ ის შეაყვარონ კაროლს. და კაროლი და ჰენია ჭიაყელას აბიჯებენ ფეხს ერთად ფრედერიკის მეთვალყურეობის ქვეშ და აქ იბადება ეს დანაშაულით ერთმანეთთან თანაზრახვა და დაკავშირება. და როგორი გაცილებით ადვილად არის ნაკლები ტრაგიზმით აღწერილი, მერე ორივე ერთად რო კლავენ ადამიანს. ხო. თან იქ მხოლოდ ერთი მკვლელობა არ არის. არა, ორი კასკადია. მთელი კასკადი. აი ეს უკვე ეს დეტექტიური ნაწილი. იმდენად აი იქ ჩანს როგორი დიდი მწერალია გომბროვიჩი. აი ეს რაღაც ვაკხანალია, როგორ გამართულია თუნდაც დაბიო დეტექტივის დონეზეც კი და როგორი ლოგიკურია ყველაფერი, როგორც მეორე ნაწილი მთლიანად როგორც არის დალაგებული, გაუთვითცნობიერებელი მკითხველისთვის შეიძლება აღიქმებოდეს და მშვენივრად იკითხებოდეს როგორც კარგი დეტექტივი. ჩვეულებრივი დეტექტივი, რომელიც გომბროვიჩი ასეც კი წერს, რომ ენერგიის გარეშე უნდა ყოფილიყო. ანუ ენერგია დაცლილია ეს თხრობა, თვითონ ასეა, რომ პირველი ნაწილი, ხო, როგორი გროტესკისა და გარკვეული მეტაფორული აპოთეოზების ჯამია, რა? ნუ ძალიან სუმბურული და პოეტური უაღრესად და ძალიან ფსიქოლოგიური. შემდეგ ეს ყველაფერი იწრიტება, მშრალდება. რაღაცნაირად იცი მომაგონა ამან იდიოტის მეორე ნაწილი, დოსტოევსკის. სადაც უკვე მიშკინი სრულიად გამოთიშულია თავის ამ ბოროტებად ქცეულ დაჩუნგებულ სიკეთეშია გამოკეტილი. თუმცა იქ სხვა მიზანი აქვს იმ რომანს, მაგრამ აი ეს როგორ გალღვა თხრობა. დოსტოევსკი
ძალიან საოცარი ფენომენია, გახსოვს გომბროვიჩი, ატყუილად არ გაგახსენდა, როგორ ახსენებს, მარტო იდიოტს კი არა, აი მაგდად რასკოლნიკოვის თემას, რომ ყველა რატო თვლის, რომ სინდისი აწუხებდაო. ადამიანი ამას სხვა შორის გომბროვიც ამ თემაზე კამათი ქონდა კამიუსთანაც, რომელიც ასევე დოსტოევსკის გავლენის ქვეშ იყო. აი ამ აჯანყებულ ადამიანზე, რომ სინამდვილეში არანაირი კოლექტიური სინდისი და სინდისით შეწუხება არ არსებობს, ადამიანი აკეთებს იმას, რასაც აკეთებენ სხვები. თუ სხვები კლავენ, მეც მოვკლავ, თუ სხვები არ კლავენ და ასე დაწესდა, მეც არ მოვკლავ და ეს რაღაც, რაშიც მე მაგალითად გომბროვიც არ ვეთანხმები, რა თქმა უნდა, ეს ინდივიდუალიზმისგან დაცლილი არსება არ არის ადამიანი, მაგრამ ხო, აი ეს კოლექტიური დანაშაულის გრძნობა ან სინდისის გაღვიძების ამას არ სჯერა და ამბობს, რომ პირიქით ადვილი ხდება, თუ კი მიღებული იქნება საზოგადოებაში მოკლა და რასკოლნიკოვს ის კი არ აწუხებს, რომ ვიღაც მოკლა. მას აწუხებს, რომ გაიგებენ და როგორ მიიღებენ და აი აქ ეღვიძება სინდისი და ეს სხვა რაღაცაა და არა სინდისი. ის რომ შენ ამას გაგიგებენ და ამიტომ მე შეგაწუხებ შენი სოციალური სახე, იმიტომ რომ კვდები ხო უკვე თუ შენ საზოგადოების თვალში მკვლელი ხარ და უნდა დაგსაჯონ, მაშინ გაწუხებს ეს ოღონდ სხვა რაღაც და ამას არ ქვია სინდისი. სინდისი ალბათ მუშაობს მაშინ როცა მარტო შენ იცი რაღაც და გრცხვენია შენი თავის. აი ასე შეიძლება გომბროვიჩისთვის მხოლოდ ეს არის და ამიტომ ისთვის აი ეს დოსტოევსკის თემა, დოსტოევსკი და ბეთჰოვენი კიდევ, როგორ აი ჭირდებოდა ბეთჰოვენის მოსმენა რაღაც დროს, მერე ყური როგორ შეეჩვია და გახდა ეს რაღაცა და მერე როგორ აღმოჩნდა თავიდან ეგრეთ წოდებული სერიოზული კვარტეტი, ხო? ბეთჰოვენის, რომელსაც ახლებურად მოусმინა და თვლიდა რომ ხო ბოლო კვარტეტების ციკლიდან და ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ამიტომ აი ამ დოსტოევსკის გავლენა ჩემთვის არის გასაოცარი, რომელ მწერალსაც არ უნდა მიადგე, ან ასე, ან ისე, ან ტექსტში, ან მის ბიოგრაფიაში ყველგან იკითხება დოსტოევსკის როგორც მწერლის გავლენა და შეიძლება ითქვას, რომ რუსეთის დღევანდელ სულიერი მდგომარეობაც არის დოსტოევსკის ცოტა გადაუხვიეთ, მაგრამ ეს უნდა ვთქვათ, გახსოვს ბიკოვმა შენმა ნაცნობმა და ძალიან ასევე ემიგრირებულმა მწერალმა რო თქვა დიმიტრი ბიკოვმა, რომ მე-20 საუკუნე თუ იყო ტოლსტოის საუკუნე, 21 საუკუნე იქნება დოსტოევსკის საუკუნე, ხო? და ასეც არის. აი გადაეშვნენ ამ იმაზე, რა ქვია, გლუბინი ნაროდ და რომ ყველაზე ნაწყენები არიან და უბედურები. აღარ აქვთ აი ეს და სიკვდილისკენ ტოლვა. ხო, ეს არის რა, რუსებს ძალიან კარგად თქვა ერთხელ ვიღაცამ რუსებზე, რომ მაგათ მხოლოდ უნდა აწერინო და კარგ სამყაროს გადარჩება. ეგ გამოსდით კარგად, რომ ტექსტებში გადაიტანონ აი დოსტოევშინა და მეტი არაფერი შემოგთავაზოს. და გომბროვიჩსაც არ არის გასაკვირი, რომ დოსტოევსკის ოღონდ ცდილობს რასკოლნიკოვის ამბავი დაინახოს საკუთარი მსოფლმხედველობის მიხედვით. და ყოველგვარ კოლექტივიზმს უარყოფს და იქ მივედით იმ თემაზე, რაც შენ თქვი, რომ ეს არის აი ეს პოლონური ტრადიციების, პოლონური წესების უარყოფაც ამის ნაწილია. დაანებეთ ყველაფერს თავი, რაც ინდივიდუალიზმს გიკარგავთ და მერე დაიწერება კარგი ტექსტი. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ დიდი ხნის მანძილზე ატანა არ ქონდათ. აი ახლა ამ ტექსტშიც რო ჩაიხედები, რა სატანია, ხო? ყველაფერის ნაბიჯზე, აბზაცში პროვოკაცია ხდება რა. და თვითონ პოლონურ დოსტოევსკინასაც როგორ დასცინის გომბროვიჩი დოსტოევსკის ფაქტორით, ანუ ესეთი ნაციონალური კომპლექსების კრიტიკის დროს, რომ პოლონელები როგორ ეძებენ დოსტოევსკიში პოლონურ სისხლს. კი. პოლონელია. ქართველები გამახსენდა აქ ჩვენი თავი. ხშირად რომ პოლონელებზე იმდენჯერ გამახსენდა ქართველები, რამდენჯერაც რუმინელებზე კინოს როცა ვუყურებ. არ ვიცი, ესე სხვა შორის ქართულადაც არის, ქართულ-პოლონურ ურთიერთობებზე არის გადასარევი წიგნი და ამასაც მე ოდესმე დოკუმენტურ პროზაზე რო გადავწყვეტ, ძალიან ბევრი მსგავსება, ძალიან კარგია რომ ქართულად გვაქვს გომბროვიჩი. და გომბროვიჩის ბიოგრაფიაც უნდა ქონდეს ქართულად. ზუსტად ასე მოექცევია ყველა ქართულ მწერალს და ისტორიკოს, რომელიც სიმართლის თქმას გაბედავს საქართველოს ისტორიაზე. იმიტომ რომ შენ რაზეც ისაუბრე, სინდისისგან განძარცულობა. გომბროვიჩი აქ ძალიან დამაჯერებელია, ვინაიდან ისტორია ქმნის ასეთ ადამიანს ამ დროს. ადამიანი სინდისზე უარს ამბობს, იმიტომ რომ
ომი ათავისუფლებს მას სინდისისგან. გომბროვიჩის პერსპექტივა ეს არის ამ. და არა მარტო ომი, კულტურული კოდებიც, ხო, ჩვენ სინდის რა აყალიბებს? ხო, უბრალოდ ომი ამ კულტურულ ხო, ასე ვთქვათ. ომი არის ყველაზე ცხელი და ძლიერი იმპულსი, თორემ ზოგადად ჩვენ სინდის რატომ არის რომ ინდუელის, ჩინელის, ვთქვათ, სუდანელის, ქართველის, რუსის, შვედის სინდისი სხვადასხვანაირია. იმიტომ რომ ეს ყალიბდება ძალიან დიდი ხნის კულტურული კოდების მიერ სინდისიც. ხო, სადღაც ახლა მიღებულია მაგალითად 10 წლის ბავშვის ცოლად მოყვანა და არ აწუხებს სინდისი, იმიტომ რომ იქ არ არის ეს უსინდისობად ჩათვლილი. და შენი სინდისი პირდაპირ კორელაციაშია საზოგადო ჩათვლილ უსინდისობებთან მიმართებით ახლა. თუ ადამიანის მოკლა, ახლა გუშინ მკითხულობდი ნიუს აკრაშუაშია, მაგრამ ცოტას კიდევ გადავუხვევ ინდუეთში, როგორ მოკლეს ქალი, იმიტომ რომ ნუ იმან არ მიიტანა მზითები, რაც დაპირდა და არ არის ახლა კი დაიჭერენ, განა არ დაიჭერენ, მაგრამ კულტურულ ნაწილში ეს არ არის საძრახისი, ვთქვათ, ნუ ეგრე უნდა ექნა, უნდა დაპირდა და არ მიიტანა. ხო, ადამიანის სიცოცხლის ფასი განვითარებულ ქვეყნებში სხვაგვარი აქვს, განუვითარებელში სხვაგვარი და ზოგან მკვლელობა შეიძლება წახალისებულიც იყოს, ხო, იმ კულტურის მიერ. გახსოვს ამაზე სულ მახსენდება ჩემი ყველაზე საყვარელი მოთხრობა გამოცხადებული მკვლელობის ქრონიკა. როცა პირდაპირ, ნუ ადამიანებს არ უნდათ მოკლა კაცის და აიძულებს მათ სოციუმი, ხო? და აქ პირიქით ახლა, ნუ გომბროვიც ამ შემთხვევაში შეგვიძლია, თან გომბროვიჩი არ დაგვავიწყდეს, სულ უნდა გვახსოვდეს, რომ ამბობს, რომ მე მტრებს მირჩევნია დავცინო და მირჩევნია ვეთამაშო. ვიდრე ახლა რაღაც სამყაროს საცოცხლო და სერიოზულად გადავეკიდე და ძალიან აქებს ხოლმე იმ ხალხს, ვინც აკრიტიკებს. აი ასე დასცინის. და ჯერ ერთი თან ეს ისევ დოსტოევსკისეული რეპლიკა რო გავაგრძელოთ, ეს არის პრინციპში დანაშაულები, რომელთაც არ მოხვებათ სასჯელი. გახსოვს ამალია სიკვდილის მერე. ხო, აი იუზეპი ხომ რომ ბოლოს და ბოლოს იყო ვიღაცამ ხო უნდა დასაჯოს ის ახალგაზრდა მკვლელი ხომ რომელმაც დანა დაარტყა ფერდში იქ ძალიან ცნობილი მკვლელობაა ხო იქ რო ჩაეხვევა ის ქალი პირველ ნაწილში ეგეც როგორი სცენარო ბოლო მომენტში ბოლო მკვლელი უნდა დავსაჯოთ თუ არ უნდა დავსაჯოთ შეგვიძლია რომ არ დავსაჯოთ იმიტომ რომ ისეთი ქაოსია გარშემო ისტორია ისეთ ქაოსს ქმნის, თუმცა ბოლოს მაინც მოკლავენ მას. ისიც მოხვება ფრედერიკის ეს დანას რო დააგდებს. უნიკალური ფინალი, თითქოს და ძალიან მშრალი და დაწრიტული ენერგიისაგან, მაგრამ ამავდროულად რაღაცა აფეთქებასავით მკაფიო. და ამ ქალის სიკვდილის წინაწუთებიც არა ღმერთთან ლაპარაკი, არამედ ფრედერიკისთვის თვალებში ყურება ხომ არა, რომ ვინ გადააფასოს თავის ოფხედველობა ფრედერიკმა თუ ამალია. და რაღაცა გაშეშებული, ასე თქო, სტოპ კადრი რო არის, როდესაც ადამიანები ელოდებიან ამ ერთი პერსონაჟი ახლა ძალიან არ დავაბნიო ჩვენი მაყურებლები სიუჟეტს ისე უყვებით რომ რაღაც ასოციაციურად ვეხებით ხო ამაზე საყვედურებს ვიღებთ ხოლმე მაგრამ ასეთი რომანია ეს იქ არის ეპიზოდი როდესაც ერთ-ერთი ქალი კვდება კლავენ მას სულ ახალგაზრდა ბიჭი კლავს მას და ეს ახალგაზრდულობისა და დანაშაულის კორელაცია ძალიან მნიშვნელოვანია ამ რომანში ახალგაზრდებს სისხლი უდუხთ და სისხლს ღვრიან კიდეც. და უნდა მოკლან ძველი პოლონეთი. ბარა ხანდაზმული უნდა მოკლას ახალგაზრდამ. მთელი იდეა ეს არის. მაგ ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ იქ არის ეპიზოდი, როდესაც აი ეს ამალია, რომელიც უცნაური ეპიზოდია, გამოვა და გაკვირვებული დადგება უეცრად ხომ? თუ ჩამოჯდება, აღარ მახსოვს და აღმოჩნდება, რომ თურმე ფაქტობრივად მოკლულია. იქ ეპიზოდი მთელი ეს ოთახში მყოფი ადამიანები როგორ ელოდებიან მის მკვდომას, რომ რაღაცა უნდა მოხდეს. და იქ პანი მარია ჯვარს რომ მიუშვერს და რაღაცა ისეთი გაშაშებული კადრია, ჯვარს უნდა უყუროს, ამალია უყურებს ფრედერიკს და შემდეგ ეს სურათი სრულდება. ამას ვაჩვენის გამახსენდა ბოდიში რაღაცა თქმა გინდოდა. არა, მაგის ზუსტად რომ ვკითხულობდი, გამიელვა რომ გომბროვიჩი იქნებოდა ძალიან კარგი რეჟისორი. აბსოლუტურად კინემატოგრაფიული ეს სცენები. აბსოლუტურად კინემატოგრაფიული. ახსენებს კიდევ სულ. თეატრალურობა, სცენა, მსახიობი, როგორ დიდი რეჟისორი ფრედერიკზე, ხო? აი ეს თვითონაც კარგი იქნებოდა. ხო, მაგრამ აქთან ხომ ისევ და ისევ ვუბრუნდები ალბათ კამერტონია. გომბროვიჩი შემთხვევაში ეს არის მართლა რაღაცა საოცარი კრიტიკულ ირონიული დამოკიდებულება საკუთარი ქვეყნის ტრადიციების და ჟესტების მიმართ. მე ესე ვიტყოდი, ჟესტების, რომლებიც გარკვეულ კულტურულ კოდებს ქმნიან და ეს კოდები გრძელდება. აი, კუნდერა შეიძლება ითქვას რაღაცნაირად გამგზელებელიც არის მილან კუნდერა. გომბროვიჩი საქმე ჩანართის სახით ვიტყვი რომ ვინმე ვისაც არ აქვს ჯერ გომბროვიჩი წაკითხული და
თუ კი ის დაიბნება, თუ როგორ მიუდგეს გომბროვიც, უნდა შევახსენოთ, რომ ამ ხრივ შეიძლება დამხმარე იყოს მილან კუნდერა მისთვის. თუ კი კუნდერას დავძლებთ, ესე იგი დავძლებთ გომბროვიცაც. ეს ასეთ შეგვიძლია შევხედოთ ამ საკითხს, მაგრამ აი ეს ჟესტები, ხოდა კუნდერა ამბობს, რომ ჟესტი უფრო ინდივიდუალურია ვიდრე ადამიანი. ეს კულტურული ჟესტები, მაგალითად ჯვრით მდგომი ქალი, ან პოლონური ქცევის გარკვეული ეტიკეტი, ხო ასე შეიძლება ითქვას, რომელიც ისტორიულ ფენომენებად არის ქცეული, აქ გამახსენდა სხვა დიდი პოლონელი, რომელიც პოლონური იდენტობის მატარებელია, რომელიც უფრო გაფრანგებული პოლონელია და გომბროვიჩი თავის დღიურებში პოლონელებს ამის გამოც დასცინის. შოპენს გულისხმობ, ფრედერიკ შოპენს, რომელიც რასაკვირველია პოლონელიც არის და ამავდროულად ისეთი პოლონელია, რომელიც პოლონელი არ არის, გაფრანგებული პოლონელია, გამახსენდა მისი სიკვდილის სცენა. შოპენის, როდესაც პარიზში კვდება, სულ ახალგაზრდა 39 წლის და პოლონეთიდან ჩამოდიან პატრიოტები. როდესაც გაიგებენ, რომ ის კვდება. და მისი ისტორია შოპენი და ჟორჟ სანდის ისტორია, ასევე დიდი ფრანგი მწერლის ეს კიდე ცალკე ამბავია, მაგრამ პოლინა ვიარდო, ცნობილი მომღერალი, რომელიც ესეთ ცოტა ვიჭორაოდ მე-19 საუკუნეზე, რომელიც ივან ტურგენევის ასე ვთქვათ, არა მხოლოდ მუზა იყო, არამედ შეყვარებულიცა და საყვარელი და მიუხედავად რომ ვიარდოსთან ერთად, ქმართან ერთად ფაქტობრივად ეს სამეული ერთად ცხოვრობდა, პოლინა ვიარდო იხსენებს, რომ საწყალი ბიჭი, პატარა ბიჭი შოპენზე ამბობს, შეაშინეს პოლონელებმა თავისი ნაციონალური პათეტიკით, ჯვრით, ლოცვით, გაფართოებული თვალებით ეძებდა ვიღაცას, ვინც მას ნუგეშს მისცემდა სიკვდილის წინ და სინამდვილეში ეს ადამიანები ელოდნენ, როდის მოკვდებოდა შოპენი, რომ მისთვის გული ამოეცალა და წაეღო პოლონეთში. ეს სცენა გამახსენდა გომბროვიჩის, იმიტომ რომ ხო, ფრედერიკ შოპენი დაკრძალული ეთიოპიაში შესაძლოა, რომ გული პოლონეთშია. და შოპენი, პერსონალურად შოპენი არ არის ამ პათეტიკასთან მსგავსი, რაც მისგან შეიქმნა შემდეგ ნაციონალური მოდელი. საინტერესოა. თუ კი ერთ სჭირდება, გახსოვს ჩვენ გვილაპარაკია ძალიან ხშირად სიმბოლოების მნიშვნელობაზე. რომ ზოგჯერ და შენ სულ შიშობდი, რომ არ გადავიქცეთ ამ სიმბოლოსთვის პროცესზე საინტერესო არ იყოს მე სიმბოლო, რომელსაც ეს პროცესი შობს. ანუ პროცესი არ იყოს იმისთვის, რომ შთანთქმული მეტაფორიზმი, ალეგორიზმი და გვაქვს ეს ადამიანი ქრება. ანუ თავარია გული იყოს პოლონეთში. დამახუნდა ხა შოპენის მუსიკა რამდენად არის ამოგლეჯილი და დამარხული. და მეტყვით 39 წლის შოპენი. სხვათა შორის აი ეს აქ აქვს საკმაოდ ზიზღი გომბროვიჩს, აი ეს რაღაც როდემდე შეიძლება, რომ იამაყო, მიცკევიჩი და შოპენით არ დაასრულა, მაგ დროს გამახსენდა ჩვენი რობიკოხიანძის სიმღერა, რომელიც ამბობს რუსთაველის ბრალია. ანუ ბრალი რა არის, რომ ესე იგი იმდენად დიდი კარტ ბლანში მოგცა და იმდენი საუკუნე რომ ვიამაყოთ, რომ აღარ თვლით თავს ვალდებულად, რომ რამე გავაკეთოთ. აგერ რუსთაველი ყავს და ეხლაც ამერიკელებს, რომელმაც სახელმწიფო ააშენეს, მაგას ვაყვედურობთ, რომ თქვენ სად იყავით, ჩვენ რო რუსთაველი ყავდა. და აი ეს როგორც გომბროვიჩი თქვენ ხეებზე კი, და რუსთაველი თითქოს გაძლევს იმის საშუალებას, რომ მე აღარაფერი არ გააკეთო აი ასე ლოკალურ დონეზე დარჩე, რაც რა თქმა უნდა, მისთვისაც შოპენის და მიცკევიჩის ყოლა არ ნიშნავდა, რომ აი სად არის თანამედ დასცინის იქა პოლონელ ადგილობრივ მწერლებს, რომელიც არც ერთი არ ვიცით, სამაგეროდ გომბროვიჩი ყველა მიიცის. ხო, ხვაბობს კიდეც. იმიტომ რომ არ არის პოლონელი თვითონაც არის წიგნის სამყაროელი, როგორც შოპენი, საერთოდ მუსიკაში ხო საერთოდ ცოდვა რამეს თუნდაც იყენებდეს ეთნიკურ ელემენტებს მუსიკაში, უწოდო რომ რომელიმე ნაციონალისტური ან ხო, პოლონეზებსაც ამიტომაც ახსენებ, არ ნიშნავს რომ ანუ შოპენის პოლონეზიზები არის პოლონელისათვის თავისი არასრულფასოვნების კომპლექსის გადაფარბისათვის ძალიან კარგი იარაღი, ისეთ რომ არაფერი არ გააკეთოს, მაგრამ მქონდეს პოლონეზი შოპენის. გახსოვს დღიურშიც ამბობს ასეთ რაღაცას. კი, და კიდევ რისთვის არის ეს წიგნი, კარგი, ცოტა დასასრულიც კი ჩვენ ვატყობ რომ ვერ გავჩერდ, ძალიან დიდი წიგნია. იმაზე დიდი ვიდრე შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს და უსასრულოდ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ლაპარაკი, მაგრამ ჩვენი მიზანი არის უბრალოდ წაკითხვის სურვილი გავაღვივოთ და რა არის თავარი ადამიანში, ჩემთვის მაგალითად ინდიკატორი, კრიტერიუმი და ყველაფერი შეიძლება იყოს, შეეძლოს ადამიანს ტექსტშიც, სხვის სიტყვებშიც ირონიის გადატანა.
მარტო აღქმა კი არა, აი გადაიტანო, თუნდაც ირონიზირებენ შენზე. მე არ ვამბობ მტრობას და მოწამლას და იმას, რასაც რუსები უწყობენ ახლა ერთმანეთს ემიგრაციაში თუნდაც. მაგრამ აი ამ თამაშის შემოთავაზება, რომელსაც პტერი გთავაზობს, ან ადამიანის წერლის, რომელიც ნიველირებას უკეთებს შენს ისტორიულ წარსულს. ეს არ ნიშნავს, რომ მას ის ისტორია არ უყვარს, ხო? უბრალოდ გომბროვიჩი გვეუბნება, რომ ყველაფერი შეიძლება აიგდო. და მათ შორის მეფისტოფელიც, ხო? და ნებისმიერი რამ. და რომ კიდევ თავარი აზრი, ისევ რომ დაუბრუნდეთ, რომ ადამიანში არასრულყოფილება ძალიან მიმზიდველია. თუმცა ჩემთვის ცოტა და აქ უკვე ეს ჩემ თავს მოვკითხო, რა თქმა უნდა, გაუგებარი ასეთი მისი გადაჭარბებული ლტოლვა ახალგაზრდების მიმართ აი ამ ლტოლვა როგორი არა ფიზიკური არამედ აი სულ როგორი არასრულყოფილი ხო მაგ ძალიან უცნაურ რაღაცას ამბობს რომ ეს ახალგაზრდები ქენია და კაროლი ვერ ხვდებიან რომ მათ ერთმანეთის მიმართ ლტოლვა აქვთ სექსუალური და ამიტომ ორი ზრდასრული იმისათვის არის საჭირო რომ მათ მიახვეთ რომ სხეულებს როგორ აღწერს ხომ ნუ აქ შეიძლება ჩავთვალოთ რომ გარკვეული მისი მონუსხულობა გომბროვიჩის როგორც ჰომოსექსუალის ესთეტიკით და სილამაზით და ახალგაზრდა ჭაბუკის ან ქალის ამ შემთხვევაში მოდი ნუ გავყოფთ ამას მაგრამ რაღაცნაირად მე ეს მახსენებს აშენბახის მონუსხულობას თომას მანის მოთხრობაზე ვენეციაში ტაძიო იქაც პოლონელია პოლონური ოჯახია ხო თომას მანის მოგიწოდებს რომ დატკბე ახალგაზრდა კაცის ახალგაზრდობის სილამაზით რომელსაც ეს უტვინობაც მათ შორის ძალიან უხდება მაგრამ უნდა მათ შორის უნდა შეიზიზღოს საკუთარი თავი და დამთვალიერებლად გადაიქცე და სექსუალობა რო გააცნობი რომ ამასაც ინტელექტი ჭირდება ამიტომ ეს უნიკალური პერსპექტივა სადაც აქ ფროიდზე უფრო ფროიდი არის გომბროვიჩი სწორედ გულისხმობს იმას და აქ მე ვხედავ უკვე ირონიასაც რითი დასაწყისში დავიწყეთ შესაქმეზე ანუ ედემის ბაღში მომხდარი ამბავი მინუს ასე ვთქვათ ნიშნით სადაც ედემის ბაღი არის თავისუფალი ღმერთისაგან იქ მხოლოდ დამოგინებს რაღაცნაირად ტრანსფორმირებული ფრედერიკის საკით ლუციფერი თუ არც არ ვიცი რვინ მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა შეაერთებს ამ ორ ახალგაზრდას ცოდვის განცდა რაც შენ ახსენეთ შეახან ცოდვა ათო ცოდვით უნდა დაკავშირდეს არ იქნება სექსი, მაშინ მკვლელობა იყოს. ხო, რა თამაში მკვლელობა. ანუ თუ კი ედემის ბაღში ცოდვა არ უნდა ჩაიდინონ, არ უნდა ცდუნდნენ, აქ უნდა ცდუნდნენ. აბარა. ხო, აი ეს არის, იმიტომ რომ აღმოაჩინონ საკუთარი სექსუალობა და ეს გვაბნებს აბსოლუტურად მორალურ ქაოსში გვაგდებს. და ძალიან რთულია დაეთანხმო იმაში, რომ რაღაც ასაკში შენ შეგნებულად უნდა დაამთავრო საკუთარი ფიზიკური არსებობა სიცოცხლეშივე. ხო. შეიზიზღო საკუთარი თავი და სექსუალობა და საკუთარი სხეული პირველ რიგში მახინჯათ აღიქვა და დააკვირდეს ხვის ახალგაზრდობასა და სილამაზს. ნუ არ არის ადვილი ამბავი. არ არის ადვილი. არ არის რასაკვირველია. ხო, ვიტოლდს და ფრედერიკს ეს ამ მაგრამ აღტაცებულებიც არიან ამით. და რო იწყებ კითხვას გეგონია რომ ამ მათ შორის უნდა თავიდან გახსოვს აქაც გვეთამაშება რომ მათ შორის არის რაღაცა დიდი ვიზიტულობა. ხო და მე რა ვხედავ. ესეთი კლასიკური ლიტერატურული მოდელია. და ესენიც ხო მე მახსენდება ორი ავაზაკიც. აი არ ვიცი, ალბათ გომბროვიჩი როგორ დამცინებდა, მაგრამ სახარებიდან ორი ავაზაკი რომ აღმოჩნდარიყო როგორც ბეკეტის გოდოს მოლოდინში, ხო, ორი ვლადიმერ დესტრენი, სხვადასხვა. ან როზენკრანცი და გილდესტრენი ჰამლეტიდან. რაღაც ორი რომელიც ჯამბაზიც არის, ეშმაკიც, ფილოსოფოსიც, ამავდროულად манипуляტორიც და არაფრისთვის მცხოვრები. ანუ არას ქმნიან ეს ადამიანები. და ყველა შენი ჩამოთვლილი წყვილი როგორ მყარ ზოგჯერ შეიძლება სიყვარულზე უფრო ღირებულ ერთობას ქმნის. აი ამ თამაშის ელემენტების გამო. და აი ამ რაღაც ხუმარობისა და ტრაგიკულობისა და ღრმა ინტელექტუალური კატასტროფის და ღრმა ინტელექტუალიზმის ხარჯზე, ხო? და მე სულ მახსენდება, იცი შენ დიდი მადლობა უნდა გითხრა, რომ შენ შემახსენე გომბროვიჩის დღიურები და ძამ კიდევ ერთხელ მოვინუსხე, ნუ ახლა უშველებელი მასალა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ბიოგრაფია ნაწილდება ამ დღიურებით გომბროვიჩის და თვითონ ეტაპებად ყოფს ამას. და იქ ამბობს, რომ ბოდისვიხტ მისი ესე ვთქვათ ერთი ფრაზა არის თავდაბლობა თუ სიამაყე და ის ამბობს რომ ბუდისმუხტი მკითხველს რომ ჩემი ცხოვრების შემზარავობა მასშტაბი და მნიშვნელობა მინიმალურადაც კი ვერ გამოვხატე ჩემს ლიტერატურაში
კი. ძალიან საინტერესო, მაგრამ გამოხატა. ჩემი აზრით გამოხატა. გამოხატა და მიუხედავად იმისა, რომ დღიურებში წერდა დაწყებული რა ჭამა და როგორი ჰომოსექსუალისტური უბნები არ დაათვალიერა დამთავრებული პოლონეთის ისტორია როგორ უნდა გადაიაზრო, ეს არის მასშტაბის განსხვავებით ბევრი სხვა დღიურისგან, რომელიც კითხვაც მე და შენ ძალიან გვიყვარს ხოლმე, იმიტომ რომ ბერს გვეუნება ტექსტზეც. მithumetes gombrobitshi. ტექსტი ინსტრუქციაც არის ფაქტობრივად. კი, ინსტრუქცია არის პორნოგრაფიის წასაკითხად და იქ ჩანს როგორ გაძლევს საშუალებას ვიღაც ადამიანის დღიური, ამ შემთხვევაში ვიღაც ადამიანის, იმიტომ ამბობ, რომ შეგახედოს ძალიან ბევრ რაღაცაზე სხვანაირად. დაწყებული ბეთჰოვენის მე გუშინ ვუსმენდი მაგ კვარტეტს, სხვათა შორის მაინტერესებდა ასე ძალიან თავიდან რატო შეიყვარა აი რა იყო ის ნაწარმოები, რომელმაც მას იმპულსი მისცა, რომ კიდე შემოქმედებით. და ისევ მილან კუნდერა გახსოვს ყოფიერების ავტონელ სიმსუბუქეში თუ არსებობს, სადაც ისევე ბეთჰოვენის ამავე თუ არსებები კვარტეტს ახსენებთ, ეს ბეთჰოვენისეული მინაწერით ეს must sein. ეს უნდა მოხდეს, ხო, ასე ვთქვა. ეს ხო, ეს უნდა მოხდეს, ეს უნდა იყოს. ანუ ბეთჰოვენი ტექსტუალურადაც გვეხმარება თავის მუსიკალური იდეის დანახვაში. ეს უნდა იყოს. ხო, ამიტომ შემთხვევით არა დიალოგია. დიდი მოდერნისტი მწერა. ნუ პრინციპში წარმოუდგენელია დღეს პოლონური ლიტერატურა გომბროვიჩის გარეშე. სლავომირ ბროჟეკი, ჩემი და შენი საყვარელი დრამატურგი, აბსურდისტი, ეგრეთ წოდებული, მას ესეთი ესეც აქვს. ვერ წარმომიდგენია გომბროვიჩის გარეშე ცხოვრება მიუხედავად იმისა, რომ არილში იყო დაბეჭდილი. წამლეკავი იყო, კი, არილში იყო დაბეჭდილი. და ასე შემდეგ. და სხვა შორის მაგესეს მერე წავიკითხე მე გომბროვიჩი. და მაინტერესა ვინ იყო, არ ვიცოდი, ხო? და ძალიან საინტერესო. გირჩევ, თუ გინდათ ამ გაწვალებულ დროში, იმ ფონზე, რომელიც მეორდება, უკვე მოსაწყენად, მაგრამ ამ მოწყენილობაში ძალიან დიდი საინტერესო რაღაცა შეიძლება იყოს, როგორც ბროდსკი ამბობდა, ის რომ ყველაფერი მეორდება, შეიძლება მოგვეჩვენოს მოსაწყენად, მაგრამ ჩვენ ისევ გვაქვს ომი ფონად. ჩვენ ისევ გვაქვს არეულობა, ჩვენ ისევ გვაქვს გეოპოლიტიკური გადაწყობისა და რეჩპოსპოლიტა იქნება თუ სოციალისტური ბლოკი თუ რუსულ-ჩინურ ინდური ბლოკი, ეს ჯერ არ არის გარკვეული საიტწავა კაცობრიობის ბედი და ამ ფონზე, რა თქმა უნდა, არსად არ იკარგება ეროტიზმიც, რომელსაც შეიძლება ჩვენც ვაკვირდებოდეთ და არსად არ იკარგება, რაც თავია წიგნების კითხვის სურვილი, იმიტომ რომ ესეც არის ჩვენი გადარჩენის, დანახვის, პრობლემის იდენტიფიცირების და გზის გაგრძელების мотивация, კარგი ტექსტი. ასე რომ დღეს ჩვენ შეგვეტყო როგორ მოგწონს ეს ტექსტი განსაკუთრებულად და ჩვენგან თუ მიიღებთ ამ რეკომენდაციას, მათ შორის ხო, ნუ ფლად ბავშვებმა შეიძლება არ წაიკითხონ, მაგრამ სრულწლოვანი ადამიანებისთვის და ცოტა მანამდე ჩვენიერი წიგნი. არ შეგაშინოთ სათაურმა, ვინც მარხვაზე ხართ. კი ბატონო. გემშვიდობებით ამი, დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ორგანიზაციას, ვინც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი პოდკასტი ჩაიწეროს. გემშვიდობებით მომავალ წიგნამდე.